აფხაზეთის ომიდან დაახლოებით 27 წელი გავიდა და მის შესახებ დაახლოებით ვიცით ზუსტად იმდენი, რამდენიც ვიცოდეს მის დასრულებისას, ან უფრო უარესი, კიდევ უფრო ნაკლები. პირველად ჩემი შეხება აფხაზეთის ომის შესახებ წავიკითხეს სკოლის წიგნში, სადაც უახლეს საქართველოს ალბათ ყველაზე ტრაგიკულ წელს და წლებს მიეძღვნა მხოლოდ ორი წიგნის გვერდი, სადაც უმეტესად იყო ფაქტობრივი მასალა, საიდანაც ვერ გამოიტანდი ვერანაირ ანალიზს თუ დასკვნას. დღეს შემდეგ როცა უკვე გავიზარდე და როცა პირველად დამიტესტ უკვე სერიოზულად და მინდოდა შემესწავლა ეს კონფლიქტი, ბევრი ვეძებეთ, თუმცა ვერ ვიპოვე რაიმე სიღრმისეული წიგნი, რომელიც მიეძღვნა აფხაზეთის კონფლიქტის წარმოშობას, ან უშუალოდ კონფლიქტის პერიოდს, ან რაიმე კვლევა, რომელიც ელემენტარულ ბაზისურ ინფორმაციას მაინც მომცემდა, რომელიც დაფუძნებული იქნებოდა სიღრმისეულ კვლევაზე. რაც შეეხება აფხაზეთს და აფხაზეთის მიდგომას ისტორიისადმი და ომისადმი, შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, რადგან სკოლაში ქალში ვსწავლობდი, ისტორიის წიგნში ნახევარზე მეტი ეთმობა აფხაზეთის ომის თემას. და არა მარტო აკადემიურ სფეროში, არამედ ზოგადად ყოველდღიურად ხვდები აფხაზეთის ომის თემას ყველგან ქუჩაში თუ ნაცნობთან ლაპარაკის დროს და ასე შემდეგ. და გალში არის განსხვავებული ხედვა ამ ომთან მიმართებაში და გვაქვს ორნაირი ნარატივი. ერთი არის აფხაზური ნარატივი, მეორე არის ქართული ნარატივი, ასე ვთქვათ, რომელიც ქმნის რაღაც ორნაირ მიდგომას ან განწყობას მოსახლეობაში. აქეთ ახალგაზრდებმა მე რაც შემომჩნია, საერთოდ არც გიციან ელემენტარული ინფორმაციებს კი, აი მაგალითად, როდის დაიწყო ომი, რა მიზეზები იყო, რა წინაპირობა ჰქონდა. მაგრამ ძირითადად მათი ცოდნები შემოფარგლული არის რაღაც ზედაპირული ინფორმაციებით, რომელიც ვერ ცადება რუსული და მესამე მხარის პოზიციის გარდისენ მხოლოდ ხედავენ რუსულ ჩარევას, ასე ვთქვათ. ნუ რა თქმა უნდა, რუსული ჩარევა იყო და მზარავინ არ დაგობს და შეუძლებელია ამაზე დავაც, თუმცა აქ ჩვენ საუბრობთ იმაზე, თუ რა ვისწავლეთ ჩვენ ამ ყველაფრისგან. აი დაახლოებით აი ამ რუსეთის გადაბრალებამ და საერთოდ გამოთიშვამ ყველა სხვა წარმომადგენლის ამ კონფლიქტში მიგიყვანა აი ამ არ ცოდნამდე კონფლიქტის. როცა არც მუშაობაც კი არ მიმდინარეობს აკადემიურ სივრცეებში, რადგან სხვა ნარატივი არ არსებობს უკვე საქართველოს 30 წელია. რაც მეტი დრო გადის კი უფრო ნაკლებად აქტუალური არის ეს პრობლემა. აშკარად სახელმწიფო დიდი ხანი აღარ აინტერესებს ეს თემა და ცდილობს რომ ჩაფარცხოს, რადგან მათთვის ეს მე მგონია რომ ეს ზედმე თავის ტკივილი არის. ხოლო ეს ახალგაზრდები, რომლებიც ხშირად ეს აქტივისტი ახალგაზრდები, რომლებიც აქციებს მართავენ ეგრეთ წოდებული რუსეთის წინააღმდეგ, მათ სწორედ აი ამ ინფორმაციის ვაკუუმის გამო ხშირად ავიწყდებათ აი თვითონ აი ამ ომის პირდაპირ მსხვერპლნი. პირველ რიგში არიან დევნილები, რომლებიც 30 წელია არაადამიანურ პირობებში ცხოვრობენ, ან თუნდაც ომის ვეტერანები, რომლებიც 22 ლარიან თუ 27 ლარიან პენსიას იღებენ. და რაც თავარია, აი ნუ გალის მოსახლეობა, რომელიც ყოველდღიურ ბრძოლაში არის დღემდე. მათ ამის შესახებ არაფერი არ იციან და ამიტომაც ხედავთ რაღაც კომერციალიზირებულ აქტივიზმს, რომელიც დროსაც ისინი ვერ იაზერებენ თუ რამხელა ტრაგიკულ მოვლენას აქცევენ ბიზნესად. და რაღაც თქვათ წინდებზე აწერენ რაღაცა აფხაზეთ საქართველო არის ან რაღაც მაიკებზე აფხაზეთ ქალაქების სახელებს. ისინი უბრალოდ ვერ ხვდებიან რომ ეს უამრავ ადამიანის ტკივილს აღვიძებენ, რომ ეს არ შეიძლება ყველაფერი იყოს გაყიდვის ობიექტი, და მგონია რომ ეს არ არის აქტივიზმი. როდესაც გალში ვცხოვრობდი, მეგონა რომ ენგურს გაღმა ამ საკითხის მიმართ, ანუ კონფლიქტის მიმართ დამოკიდებულება უფრო ისეთი იყო, უფრო სერიოზული და მეგონა რომ ეს იყო ის თემა, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია და
დგას დღის წესრიგში ამ კონფლიქტის გადაჭრა და ასე შემდეგ. და ასევე კონფლიქტის შესახებ ძალიან ბევრი რამ იცის ქართულმა საზოგადოებამ, მაგრამ როდესაც სასწავლებლად ჩამოვედი თბილისში, აღმოჩნდა, რომ არა მარტო ჩემმა თაობამ, უმცროსმა თაობამ მით უმეტეს, ცოტათი უფროსმა თაობამაც ბევრი არაფერი არ იცის, ან თუნდაც ინტერესი არ გააჩნიათ ამ საკითხის მიმართ, რაც ჩვენსა და ანუ ენგურს გაღმა და ენგურს მიღმა საზოგადოებებს შორის ქმნის ძალიან დიდ ჩავარდნას. იმიტომ რომ მე როგორც წარმოშობით აფხაზეთიდან განიდან ადამიანი ვფიქრობდი, რომ ანუ იმედი მქონდა, იმედით შევყურებდი, ვთქვათ, ამ მხარეს, იმიტომ რომ ეს მხარე მუშაობს იმაზე, რომ ეს კონფლიქტი გადაიჭრას და ასე შემდეგ. ამიტომ ეს რაღაც ინფორმაციული ჩავარდნები და დეზინფორმაციაც ის, რაც გაგვაჩნია ქართულ საზოგადოებაში, იგივე აფხაზურ საზოგადოებაში, ქართული საზოგადოების შესახებ და ასე შემდეგ, ქმნის ძალიან ბევრ რაღაც მითებს, ლეგენდებს და ასე შემდეგ, რაზეც მე იწერება ისტორია და იქნება სრულიად ისეთი არარეალური ცნებები და გვაქვს არარეალური ფაქტები.